მოგესალმებით, მე მინდა საზოგადოებას და თქვენს მოგაწოდოთ ინფორმაცია და შემდეგ ამ ინფორმაციაზე უკვე რეაგირება ვალდებულება ხელისუფლება მოახდინოს რეაგირება. მე მინდა ვისაუბრო დღეს იმ ინფორმაციაზე, რაც მე გამოჩნია, ეს ეხება თუ რას აპირებენ რუსული სპეცსამსახურები და კონკრეტულად კრემლი საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდში და ცოტა მოგვიანებით. ეს არის დაგეგმილი გარკვეული არეულობები, მიზანმიმართული და ცოტა მოგახსენებთ შემდგომში რა მიზნები ამოძრავებს ამ ყველაფერს და რა ქმედებები იქნება ამისთვის გატარებული და ასევე საქართველოში ვიზე იქნება დაყრდნობა, რომ ეს ყველაფერი განახორციელოს. პირველი დავიწყოთ იმით, თუ რა არის დაგეგმილი. დაგეგმილია შეიქმნას დაძაბული სიტუაცია და გარკვეული არეულობები მოხდეს. ამისთვის იქნება გარკვეული როგორც ესე ვთქვათ, პოლიტიკური პატარ-პატარა ჯგუფები, ასევე იქნება და შექმნილია და ამას მოგვიანებით გეტყვით, ეს არის ეგრეთ წოდებული დაცვის სამსახურები. ერთ-ერთი მაგალითად მინდა დავასახელო, ეს არის ჯანო ყაფლანიშვილის დაცვის სამსახური, რომლის ხელმძღვანელიც ჩემი ინფორმაციით გახლავთ გელა ხვედელიძე ამჟამად მან ამ დაცვის სამსახურშია დასაქმებული. კიდევ არის რამდენიმე ესეთი დაცვის სამსახური, რომელსაც საჭიროების შემთხვევაში არეულობის პერიოდში მოხდება მათი გამოყენება. ასევე შეიქმნება ძალიან მალე პარლამენტში პრორუსული ფრაქცია და უკვე მიდის საუბარი იქითკენ, რომ გარკვეული ჯგუფები გავლენ ქართული ოცნები და ნამდვილად გავლენ და შეიქმნება პრორუსული ფრაქცია. ამასთანავე ეს გარკვეული არეულობები დაგეგმილია იმისთვის, რომ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ მოხდეს სიტუაციის არევა და ხელისუფლებაში მოვიდეს გარკვეული პრორუსული ჯგუფი პლუს ყოფილი შევარდნაძისდროინდელი ჩინოვნიკები. ანუ ეს იქნება გარკვეული, ასე ვთქვათ, ერთი ჯგუფი. მე მგონი ყველა დამეთანხმებით, რომ გარკვეული სიტუაცია აქეთკენაც მიდის. პირველი ის, რომ ჩამოვიდა და პოლიტიკაში მოსვლასა და ვალერი ხაბუზანიამ ძალიან დიდი მიზნები ამოძრავებს ბატონ თარგამაძეს, კახა თარგამაძეს, ჩამოვიდა ლევან პირველი და მთავარი და მნიშვნელოვანი ვინ დგას ამ ყველაფრის უკან. ჩემი ინფორმაციით ამ ყველაფრის უკან დგას ნუგზარ შევარდნაძე და დგას ნუგზარ ფოფხაძე. მოდი დავიწყოთ საიდან და როგორ. ძალიან დიდი თანხები ჩაიდო და შეიქმნა საინფორმაციო სააგენტო რეპორტიორი, რომლის დამფუძნებელი არის ნუგზარ ფოფხაძე. ეს აქ არის უამრავი თანხები ჩადებული და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საინფორმაციო სააგენტოს შემოსავალი არ გააჩნია. ეს არ არის ტელევიზია, ეს რეკლამა არ აქვს მას და მასში არის უზარმაზარი თანხები ჩადებული. ასევე არსებობს გარკვეული კავშირები ნუგზარ ფოფხაძესა და დუგის შორის და დუგინი კარგად მოგეხსენებათ ვინც არის, ეს არის იძინა ერასიას ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგი. ეხლა გადავიდეთ შემდეგში. ჩანაწერში, რომელიც არსებობს, რომელიც ნაწილი წარუდგინე კიდეც საზოგადოებას, პირდაპირ საუბრობს ნუგზარ ფოფხაძე გარკვეულ არეულობებზე. იქ პირდაპირ არის საუბარი, როდესაც ესაუბრება იგი გელა ხვედელიძეს, რომ დაგეგმილია გარკვეული ჯგუფების შექმნა, გარკვეული, ოღონდ მე არ ვაქვს ყველას არ ვეხები, გარკვეული პოლიტპატიმრების ჯგუფების შექმნა. და ამის შემდეგ უნდა დაიწყოს გარკვეული არეულობები. ნათლად ეს ამ ფირში, ეს ფირი უდევს კიდევ ერთხელ პროკურატურას, პროკურატურა ვალდებულია ამაზე რეაგირება მოახდინოს. ეხლა რაც შეეხება კიდევ ერთ საინტერესო ფაქტს. მთავარი და მნიშვნელოვანი გარდა აი ამ ქმედებებისა, რაც ჩამოთვალე, მიზანმიმართულად დაწყებულია და ასევე გაგრძელდება ბინძური კგბ-ს მეთოდებით ბრძოლა პროდასავლური პოლიტიკური ჯგუფების წინააღმდეგ და ყველანაირად შეეცდებიან აი ამ არეულობის პერიოდში ეს ბინძური მეთოდებით ბრძოლაც დაამატოს ამ ჯგუფმა. მე არ ვიცი, გარკვეული ინფორმაცია მე შევეცადე მიმეწოდებინა ირაკლი ღარიბაშვილისთვის
მათ აქვთ დარწმუნებული ვარ გარკვეული ინფორმაცია და კიდევ ერთხელ მე საჯაროდ მინდოდა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ქვეყანა დაიღალა, ქვეყანას აღარ უნდა არეულობა და დარწმუნებული ვარ რომ თუ როგორ ვთქვა, თუ ზრუნავს ეს ხელისუფლება ქვეყნისთვის და არა მარტო ქვეყნისთვის, თავისთვის, იმიტომ რომ ოცნებისთვისაც ძალიან დიდი პრობლემა იქნება ეს, იმიტომ რომ პირდაპირ ვამბობ, აქ არის დაგეგმილი პრორუსული და ძველი შევარდნაძის დროინდელი ჩინოვნიკების დაბრუნება ხელისუფლებაში. ამას ვაცხადებ ღიად, თუ უფრო კონკრეტული, ასე ვთქვათ, მე მზად ვარ, თუ ეკნება შეკითხვები შინაგან საქმეთა სამინისტროს, იმიტომ რომ მართლა სახიფათოა ეს ყველაფერი და მე მზად ვარ მათ გავცე პასუხი. ეს არის ფირზე, ეს საუბარი არის ფირზე, როცა მოხდა შეხვედრა ხვედელიძის, ფოფხაძისა და იქ იყო გიორგი მამაცაშვილი და ასევე ლაშა ამირეჯიბიც, იქ ძალიან ბევრ თემაზე იყო საუბარი. არა მარტო ამ ფირიდან გამომდინარე, მე სხვა ინფორმაციაც გამოჩნია, მაგრამ ამ ფირში პირდაპირ ჩანს როგორ იბრუნებს ნუგზარ ფოფხაძე ძველ დიდებას, ეგრეთ წოდებულ შევარდნაძის დროინდელ დიდებას, როგორ საუბრობს რომ გელახვედელიძე იმ შეხვედრაზე არის წარმოდგენილი როგორც არა გელახვედელიძე, არამედ სახელმწიფოს მაღალჩინოსანი და ცდილობს გადაწყვიტოს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რამ. ასევე ბატონი ფოფხაძე ადასტურებს რომ დავით ჩხატარაშვილი, რომელიც ცნობილია ალბათ ყველასთვის, არის გია ხუხაშვილის მოადგილე. ამას ადასტურებს ნუგზარ ფოფხაძე. და საინტერესო რამ, ეს არ მინდა რომ გამომჩეს, იმიტომ რომ ამ თემის ყველაზე დიდი ნაწილია ისი გამოძიებაც უნდა მოახდინოს შინაგან საქმეთა სამინისტრო და მე ეს ინფორმაცია ნამდვილად მაქვს და ამიტომ ვალდებულია ამაზე რეაგირება მოახდინოს შესაძლოა. ეს არის ძალიან დიდი მასალა. ეს როგორც ეხება ეს არის საუბარი იმ მასალებზე, რომელიც იდო შინაგან საქმეთა სამინისტროში, როგორც დოკუმენტური მასალა, ასევე ფირები და ასევე უამრავი რამ. ძალიან ბევრი აქედან აქვს ნუგზარ ფოფხაძეს მინდა თქვა დანამდვილებით იქიდან გამომდინარე, რომ მე მაქვს გარკვეული ინფორმაციები, სამმა ადამიანმა მიაწოდა ნუგზარ ფოფხაძეს საკმაოდ დიდი არქივი. ეს ადამიანები არიან ვაჟა ლილუეშვილი, რატო ჩხატარაშვილი და გელა ხვედელიძე. ამ სამი პიროვნებისგან, რომელსაც რა თქმა უნდა სამივეს ხელი მიუწვდებოდა იმ არქივებზე, რაც იყო შინაგან საქმეთა სამინისტროში, აქვს ეს არქივის ნაწილი აქვს ნუგზარ ფოფხაძეს. ამიტომ მე ამ ქმედებებზე და ამ არეულობებზე რო საუბრობ, არ არის გამორიცხული, რომ აი ამ არჩევნების შემდეგ თუ აი პერიოდში მოხდეს ასევე გარკვეული ამ დოკუმენტებისა თუ ფირების გამოყენება. არა, ეს აუდიო მივაწოდე შინაგან საქმეთა სამინისტროს, არ ვიცი, ეს რეაგირება უკვე მათსია და ძალიან საინტერესო კიდევ მე არ მინდოდა ჩემ თემას დავბრუნებოდი, მაგრამ ორი სიტყვით შევეხები, რომ იქ ძალიან კარგად ჩანს, რომ პირდაპირ არის ანუ საუბარი, რომ ეს ქმედება ჩაიდინეს იმ ვიდეო სატვირთვასთან დაკავშირებით ნუგზარ ფოფხაძე, გიორგი მამაცაშვილი, ნუგზარ ფოფხაძე ამბობს ამას თვითონ. და ეხლა საინტერესო ფაქტი ხდება, რომ გავავლოთ. თავიდან აღიარა გელახვედელიძემ დანაშაული, ეხლა კიდევ იყო 26-ში იყო სასამართლო და ცulis ჩვენებას, ანუ არ აღიარებს დანაშაულს. საინტერესო ფაქტები ხდება და ეს ფაქტები ყველაფერი არის დაკავშირებული იმ გარკვეულ არეულობებთან, რომელიც არის მოსალოდნელი და რომელზეც ქონდა საუბარი და აუც შევხედოთ მოვლენებს, მე კიდევ შემდგომში თუ რამე ინფორმაცია მექნება მივასწრი საზოგადოებას და არ არის ეს ესე ყურს მიღმა გასატარებელი ფაქტი. კი ბატონო. ეს იქნება გარკვეულად პრორუსული ფრაქცია და გარკვეულად იქნება მე როგორც ვიცი ხა გვარებისგან თავ შევიკავებ, მაგრამ ეს იქნება ქალბატონ ნინო ბურჯანაძის დასაყრდენი პარტია პარლამენტში, გვარებისგან ამ ეტაპზე თავ შევიკავებ. თუმცა საზოგადოების ასე თუ ისე ცნობილია, რომ ფორუმი აპირებს გამოსვლას. კი. და მე არ გამორიცხავ, რომ ის აღმოჩნდეს შეიძლება მთლიანი ფორუმი არა, მაგრამ ფორუმის ნაწილი. იგივე გუბასანიკიც, კი ბატონო.